დღეს დილიდან ჩალაუბნის საპატრულო პოლიციის ნარკოლოგიურ ცენტრში იმყოფებიან კოალიცია ქართული ოცნების, კარდაკარის ერთ-ერთი მონაწილე და მათი ოთხი მხარდამჭერი პირი. ისინი ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე დააკავეს, რომლის მიხედვით ქართული ოცნების წევრები ნარკოტიკული საშუალებების ზემოქმედების ქვეშ იმყოფებოდნენ. ნარკოლოგიურ ცენტრში ჩატარებული შემოწმების შემდეგ მათ სისხლში ნარკოტიკული ნივთიერება არ აღმოაჩნდათ. ჩალაუბნის საპატრულო პოლიციასთან იმყოფებიან კოალიცია ქართული ოცნების რაიონული ორგანიზაციის წარმომადგენლები და მომხდარს მათი პარტიის წევრებსა და მხარდამჭერებზე დაშინების მცდელობა დაფასებენ. არაფერზე ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ნარკოტიკული შემამოწმებს და ეგ იყოს მეტი არაფერი. ეს დადებითი იყო თუ არ ყოფითი? ანუ არაფერი არ მომივიდა. და ეგ როგორ ხდება ხა დადებითი? ანუ დასე უარ ყოფითი. კი. არ ცუთა ხა. კი. მე ფიქრობ რომ ეს მხოლოდ მხოლოდ არის ფსიქოლოგიური ზემოქმედების, ფსიქოლოგიური შანტაჟის ერთ-ერთი საშუალება ხელისუფლების მხრიდან, რომ როგორმე კიდევ ერთხელ დააშინო ხალხი და უთხრა რომ ჩვენ ყველაფერს ვაკონტროლებთ. ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჩვენ გვინდა, მუხა თქვენი ნებისა, თქვენი სურვილისა და თქვენი განწყობისა.